Gairos umaglesi საერთაშორისო სასამართლო კოსოვოს სერბეთისგან დამოუკიდებლობის დეკლარაციის შესახებ მოსმენას იწყებს. Პირველ ეტაპზე უნდა გაერკვეს შეესაბამება თუ არა კოსოვოს დამოუკიდებელ ტერიტორიულ ერთეულად დაკანონება საერთაშორისო კანონმდებლობას. Kosovo-ს დამოუკიდებლობა 63 ქვეყანამ უკვე აღიარა, თუმცა მოსარჩელე სერბეთის საქმის განხილვას ითხოვს. Პროცესი დღეს დაიწყო და 11 დეკემბრამდე გაგრძელდება. გადაწყვეტილების გამოტანას კი სავარაუდოდ თვეები დასჭირდება. Kosovo-მ დამოუკიდებლობა 2008 წლის თებერვალში გამოაცხადა, რაც გაეროს უსაფრთხოების საბჭომ რუსეთისა და ჩინეთის წინააღმდეგობის გამო არ აღიარა. Სერბეთის პრეზიდენტი ბორის ტადიკი იმედოვნებს, რომ სასამართლო პროცესი კოსოვოსთან მოლაპარაკებების განახლებას შეუწყობს ხელს. Გავაკეთებ შესაძლებლობების მაქსიმუმს, რათა დავიცვათ კანონიერი ეროვნული ინტერესები. Თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ პრობლემებს შევქმნით, ჩვენ უკანონობის მსხვერპლნი ვართ. Kosovo-ს პრეზიდენტი კი ერთმონება, რომ მათი არგუმენტები მყარია.